7 საათია ვისმენთ სხდომაზეც ხედავარ და ვისმენთ პროკურორს და სამწუხაროდ ერთადერთი დასკვნა საითაც მივდივართ არის ის რომ არანაირი საფუძველი პროკურატურას არ ქონდა რომ დღეს დაეწყო ამ საქმეზე საუბარი გარდა პოლიტიკური მოტივაციისა რომ ქართული ოცნება გაექცეს პოლიტიკურ პასუხისმგებლობას გახარიაზე იმაზე რაც დღეს თბილისის ქუჩებში ხდება და გასაგებია რომ პოლიტიკურ თამაში ხართ მაგრამ პროფესიონალიზმში მოიკოჭლებთ ძალიან ბატონებო და ქალბატონებო და პროკურატურის წარმომადგენელს მინდა ვუთხრა ესე იგი სრულ მოწმეებიც კი როგორ ჩანს ისეთი მცირე რაოდენობით გყავთ რომ პოლიტიკური ოპოზიციის დევნისას იძულებული ხართ რომ ერთი და იგივე ადამიანები გამოიყენოთ სრულ მოწმეებად სხვადასხვა პროცესებზე აი მაგალითად ბატონი ბუაშვილი რომელიც ახლა ფიგურირებს მელიას საქმეში გამოყენებული იქნა დავით კირკიტაძის წინააღმდეგ საქმეში და რა იყო თანამშრომლებიც აღარ გყავთ უკვე საკმარისი რომ შეცვალოთ მაინც და ერთი და იგივე ადამიანები არ აძლევდნენ ჩვენებებს ოპოზიციის წარმომადგენლების წინააღმდეგ სხვადასხვა პროცესებზე. ესეთ ნუ და უკვე დაცინვა არის. იცით არსებობს მე თქვი რომ დასაწყისში ეს განხილვა რაღაცა სამეულის ტროიკის განხილვას ემეშვებოდა, მაგრამ უკვე აბსურდის თეატრში არის შესული ახლა პროკურატურა და უმრავლესობის წარმომადგენლები, რომლებიც გთხოვენ ჩვენ სერიოზულად რომ ამ ხალხთან რაღაცები დავაზუსტოთ და ვაზუსტებ ბატონო პროკურორო, მაინტერესებს კირკიტაძის წინააღმდეგ და მელიას წინააღმდეგ ერთი და იგივე ხალხის ჩვენებები არსებობს თუ არა? გადაამოწმეთ მათი ID ნომრები, მათი პასპორტის ნომრები და მათ ცნობეთ თუ შეიძლება მათ